დღეს 2020 წლის 8 მაისია. დღესასწაულის მოლოდინში ვართ და აუცილებლად მოვინახულებთ ჩვენს მშობლებს. სამწუხაროდ ჩემები ცოცხლები აღარ არიან. ღმერთმანათან შევყოფოთ. და არ მაქვს იმის ბედნიერება, რომ მათთან მივიდე, ჩავეხუტო, გულში ჩავიკრა. უთხრა რომ ისინი ჩემთვის ყველაზე ახლობლები, ყველაზე საყვარელი, ყველაზე ძვირფასები არიან. აუცილებლად გააკეთეთ ეს. ახლა რაც შეეხება ჩვენ შეხვედრებს. როგორც Google მიჩვენებს, YouTube-ი ეს ერთ და იგივეა. თითქმის 55,000 გამომწერი მყავს. მაგრამ როგორც ხედავ, ის ბევრად ჩამორჩება მთელამ რიცხვებთან დაკავშირებულ სისულელეს. ვფიქრობ, რომ უკვე 60,000-ზე მეტნი ვართ. ეს მთელი ქალაქია. მაგრამ არ დაგავიწყდეთ ეს ნიშანი დასვათ. მე ვამბაყობ ჩემი გამომწერებით. ბედნიერი ვარ, რომ მეგობრები შევიძინე. და მათთან ყველაფერზე შემიძლია ვილაპარაკო. ჩვენი გაცნობის პირველი ეტაპი. დღეს ვერავინ, ვერც ერთი ბლოგერი, ვფიქრობ, რუსეთშიც ასეთი აუდიტორიით ვერ დაიგვეხნის. ისინი საუკეთესოებს შორის საუკეთესოები არიან. მე ორი მოდერატორი მყავს, რომლებიც ფილტრავენ, აგდებენ არანორმალურ ხალხს, ძირითადად მოსყიდულებს, ვინც ვერ მიტანს, დისლაიქს მიწერენ. მე ღმერთზე ველაპარაკები, ისინი კი დისლაიქს მიწერენ. თუ ღმერთი არ გწამს, რა უცილებელია ის, ჩემი გვერდიდან გააგდოთ. ეს ძალიან ცუდია. ამიტომ, ხო მართლა, კიდევ ერთი დღე მექნება, როდესაც ონლაინში ჩვენთვის ნებისმიერი პრეზენტაციის წარდგენა შეგეძლებათ. ნებისმიერით. შეუძლიათ ვიკიპედია გახსნან და წავიდა. რა მოვიპარე, რა არ მოვიპარე, გიჟი ვარ თუ ნორმალური, ნარკომანი ვარ თუ არა. კიდევ რა ვარ, არ ვიცი, უნდა მოვიგონო რამე. არ მინდა, კარგი, დავივიწყოთ. მთავარია, რომ ისინი ილაპარაკებენ. ოღონდ ერთი პირობით, თავის ვინაობას დაასახელებენ. და გარანტიას ვაძლევ, რომ მტკიცებულებასაც კი არ მოვთხოვ. და არავითარ პრეტენზიებს და სარჩელს არ წავუყენებ. ბოტებს ნუ შეეშინდებათ. თუ ვინმეს მართლა საშინელ ადამიანად მივაჩნივარ, პრობლემა არ არის. საერთოდ, რატომ გამოვდივარ YouTube-ზე? სულ ფიქრობ ამაზე. რა მრჯიდარ, ისთვის მჭირდებოდა. ჭირდება, მჭირდება. უკრაინას ჭირდება. ბევრი მეუბნება, ჩამოდი. საჩავიდე. რატომ ჩავიდე? სად ვიქნები უფრო ეფექტური, ვიდრე იმ ქვეყნის იურისდიქციის გარეთ, რომელიც წესების გარეშე ცხოვრობს? რატომ უნდა მეშინოდეს? მთელი ცხოვრება მაშინებდნენ, საკმარისია. ხომ არ შეიძლება მთელი ცხოვრება ბრძოლა? დღეს მოგიყვებით, რომ ფსიქოლოგიური აშლილობა მქონდა. და ალკოჰოლიზმის მკურნალობის კურსიც კი გავიარე. სულად ვიყავი, იმიტომ რომ მინდოდა რეალობას გავქცეოდი, მეშინოდა. ძალიან მეშინოდა. აქ კი არაფრის მეშინია. იმიტომ რომ ვერაფერს წარმიდგენენ. აქ მე ეფექტური ვარ. და შემიძლია, რასაც ვფიქრობ, ყველაფერი ვილაპარაკო. ერთადერთი რაც მაჩერებს, ჩემი შვილებია, არ მინდა მათ პრობლემები შეექმნათ. ისინი სულ მაჩერებენ, არ გინდათ ჩვენზე გადაწყდება. მათ არ ესმით, რომ რაც აქვს, ყველაფერი ჩემი და ჩემი გვარის წყალობით აქვთ. თუ არ მოსწონთ, გვარი შეიცვალონ. რაც უნდათ გააკეთო. მაგრამ ხელისუფლებამ იცის, რომ მათთან არავითარ საქმეებს არ ვაწარმოებ. და მათი აზრი, განსაკუთრებით ჩემი ვაჟის, საერთოდ არ მაინტერესებს.
особенно моего сына, совершенно неинтересно. Чемзе аранаир гавленас არ ახდენს. Ისე როგორც მე მასზე. იმიტომ რომ ზრდასრული ადამიანია და საკუთარ საქციელზე პასუხი თავად უნდა აგოს. რატომ გამოვდივარ თქვენ წინაშე? გულწრფელად გეუბნებით. პირველი მიზეზი. რატომ ვარ თქვენთან გულახდილი? ბევრი მეუბნება, რა საჭიროა ხალხის წინაშე გულის გადაშლა? საჭიროა. ბევრჯერ ამომსვარეს ლაფში. ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის მთელი პერიოდის განმავლობაში. დამოუკიდებლობისა სიმართლისაგან და დამოუკიდებლობისა ცუდი საქმეებისგან. თუმცა რა თქმა უნდა იყო კარგი დროც. ლაპარაკობდი ჩერნობილზე. ყველაფერი იყო. პირველ რიგში თქვენი ნდობა უნდა დავიმსახურო. აი ყველ მყავს დაახლოებით 70,000 ადამიანი, რომლებსაც ჩემი სჯერა. საკმარისია. შემდეგ თითქმის ვამთავრებ ჩემი წარდგენის თემას. ვინ ვარ და რა ვარ? შეიძლება რაღაც გავიხსენო, რამაც შეიძლება თქვენს გულის სიმებზე იმოქმედოს. რადგანაც ზღაპრები გიყვართ. მოგიყვებით ზღაპრებს, აუცილებლად მოგიყვებით. რამე ისეც, რაც გაგაოცებთ. ვინმეს გავიხსენებ? არავითარი სურვილი არ მაქვს თავი მოგაწყინოთ, დაგთრგუნოთ, იმიტომ რომ ამას აზრი არ აქვს. არავითარი. მაგალითად, მეკითხებიან კონკრეტულ პიროვნებებზე. საოცრად უხერხულ კითხვებს სვამენ. რაში მაინტერესებს? ან თქვენ რაში გჭირდებათ? თქვენ ხომ ყველას კარგად იცნობთ. რა თქმა უნდა, გარდა დღევანდელი ხელისუფლებისა, რომელიც მოულოდნელად აღმოჩნდა ცათამბჯენზე, ისევე როგორც პოროშენკო. ის ხომ მთელი ცხოვრება კარგ ტიპს თამაშობდა. მე ბებერსაც მატყუებდა თითქოს კარგი ვინმე იყო. ამ დროს კი ნამდვილი არამზადა აღმოჩნდა. ეს ხელისუფლება თავის სახეს ჯერ კიდევ გამოაჩენს. მე მას საერთოდ არ ვიცნობ. არავის არ ვიცნობ. ეს უკვე თქვენ განსაზღვრეთ. მაგრამ ეს ჩემი ნათესაობის პოზიცია არ არის. ეს ჩემი პოზიციაა. არავისთან არავითარი ურთიერთობა არ მაქვს. მხოლოდ ღმერთს და თქვენ გელაპარაკეთ. თქვენ ხართ ჩემი მეგობრები, ჩემი მრჩევლები. მინდა თქვენ გემსახუროთ და დავამტკიცო პირველ რიგში. საკუთარ თავს და იმათ, ვისაც ესმის, რა არის ბოროტება და რა არის სიკეთე. და იზიარებს ჩემს ფილოსოფიას, რომ ამობენ კარგი, ცუდი და არანაირი ადამიანები. მე ასეთი რამ მოვიფიქრე. აი ასეთი მისია მექნება. ბევრი მეუბნება. არ ვიცოდით, ვისთვის დაგვეჭირა მხარი. ადრე არ გვეუბნებოდით. ადრე მთელ მსოფლიოში დამდევდნენ. ჩემ შვილებსაც დევნიდნენ. სტეპანი ესპანეთში, ციხეში ჩასვეს. არ მინდა მათ პრობლემები შეუქმნა. და საკუთარ თავსაც. ლუცენკომ არაერთი საქმე აღძრა ჩემ წინააღმდეგ. და ეს საქმეები ალბათ არასდროს დასრულდება. მთავარია, რომ 1000 ჯერ მაინც მივწერე. აი როგორი ხელისუფლება გვყავს. პროკურატურას ვწერდი წერილებს, რომ საქმე ინტერპოლს გადასცენ. მივწერე თქვენ თუ მეძებთ და ვერ მოულობთ, ინტერპოლს მაინც მიმართეთ. რატომ ვერ მოულობთ, სულ ერთსა და იმავე მისამართზე ვიმყოფები. ტელეფონი ვიყიდე, ნომერი ვუთხარი, დამირეკეთ, დაკითხვაზე დამებარეთ. მინდა სიმართლე მოგიყვეთ. არავინ არ ჩამოსულა. სამაგიეროდ ლუცენკომ რაღაც ანონიმური წერილი აქაც გამოაგზავნა. აქაც არ შემეშვა. სახლში ჩხრეკა ჩაატარეს. რაღაც კოშმარი იყო. ძაღლებით მოცივდნენ, ნარკოტიკებს ეძებდნენ. ლუცენკომ ნარკობარონად მომნათლა. ეგ გამაგლია. ფული ნარკოტიკებით ვიშოვო. სხვათაშორის, ამ ამბების შემდეგ SMS-ებს ვიღებდი. ეტყობა ისრაელის პოლიციაში არის ვიღაც, ვინც ამას ხლართავს. იმიტომ რომ რას არ თავაზობდნენ? ყველა დასახელება არც კი ვიცი. ამფიტამინი. მოკლედ, დამავიწყდა. ყველაფერი, სრული სპექტრი.
ეს ყოველ დღე ხდებოდა, სანამ არ ვუთხარი, რომ პროკურატურას მიმართავდი. მე შეწყვიტეს წერა, მაგრამ ჩხრეკა ჩაატარეს. კედლებზე გადმოწყდნენ. თქვენ კი მეუბნებით უკრაინაში ჩამოდიო. მაშინ ხომ ყოველ დღე შოუ იქნება? ეს რაში მჭირდება? მალე 70-ის გავხდები. არა. ეფექტური უნდა ვიყო და მინდა დაგეხმარო. და დღეს ასეთი აზრი მომივიდა. იმის პარალელურად, რომ თავის წარმოდგენას გავაგრძელებ, კარგად რომ გამიცნოთ, მინდა შევქმნა არაპოლიტიკური. არა, არა. დაწყნარდნენ ჩემი ნათესავები. პოლიტიკაში ჩაბმას არ ვაპირებ, არც არავის ლობირებას და არავის დაფინანსებას. თქვენ თავად გადაწყვეტ, ვინ უნდა აერჩიოთ სხვადასხვა თანამდებობაზე. მე კი დღეს ვამტკიცებ, რომ არ არსებობს ყოფილ სოციალისტურ ქვეყნებში არ არსებობს ჩინოვნიკი, რომელსაც ღრმავისთვის ციხეში ვერ ჩასვამ. არ არსებობს. უბრალოდ დამტკიცება სჭირდება. მე არც გამომძიებელი ვარ და არც მოსამართლე იმ ჩინოვნიკისთვის. უბრალოდ სისტემაზე ვლაპარაკობ. სისტემა მანკიერია. და როცა კონკრეტულ პერსონებზე მელაპარაკებიან, ეს არაფერს შეცვლის. ის, რომ მორიგ ლიტვინს, ლუცენკოს ან პოროშენკოს გამოაშკარავებ, არაფერს მოგცემს. მას თუ არ მისცემთ ხმას, სხვას ხომ მისცემთ და ახალ პრობლემებს გადააწყდებით. აუცილებლად ახალს გადააწყდებით. ამიტომ, თქვენთან ერთად, საუკეთესოებთან ერთად, საოცრებას გავაკეთებთ. ბევრი მომმართავს დაგვეხმარეთ, გვინდა ნამდვილი პატრიოტების პარტია შევქმნათ. ეს საჭიროა. უკრაინულ ენაზე მეუბნებიან, ზოგჯერ რუსულათაც. დიდია ლონია, დაგვიჯექით, ჩვენ გამოვჩნდით სისკაბადონზე. ჩვენ ვართ და არ დაგავიწყდეთ ამის დაწერა, რადგან ბევრი დისლაიკი წამოვა. აი ჩვენ ვართ. ჩვენს ხელში უკრაინა ბედნიერი გახდება. მე კი შემდეგ ვარიანტს გთავაზობ. თანამედროვე ტექნოლოგიები კი ამის საშუალებას გვაძლევს და ეს ბევრად უკეთესი, ასჯერ უფრო ეფექტური იქნება, ვიდრე ნებისმიერი სიცრუის დეტექტორი. ლუსტრაცია ჩავატარებთ. იმიტომ, რომ ლუსტრაცია ძალიან მაგარია. არ ვიცი, ვინ მოიგონა. თუ პოროშენკომ, მე მას აი ამას ვაჩვენებ. თუ მისი შემოთავაზებაა. არ ვიცი, მე მგონი მაიდანზე შემოგთავაზა ვიღაცამ. მან არა. ის არ მოინდომებდა, რადგან მისი ილუსტრირება, რომ მომხდარიყო პრეზიდენტი, ვერ გახდებოდა. ილუსტრაციის გარეშე არავის დანიშნა არ შეიძლება, მაგრამ ახლა ის ფაქტობრივად საჭირო არ არის. მითხარით, ვინ წავა სახელმწიფო თანამდებობაზე სამუშაოდ მუშის, პენსიონერის სანაზღაურებით? რით გაითქვა სახელი სააკაშვილმა საქართველოში? რისთვის ვცემ მას პატივს? თუმცა, მის ნაკლზეც ვლაპარაკო. ნაკლი ის იყო, რომ თავს ვეღარ აკონტროლებდა იმ ქვეყანაში, სადაც კონტროლი არ არის, სადაც არ არის დამოუკიდებელი სასამართლო. მაგრამ მიაღწია იმას, რომ საშუალო და ქვედა საფეხურზე კორუფცია არ არის. საერთოდ არანაირი. წარმოგიდგენიათ, საქართველოში მთელი მისი მმართველობის დროს სასამართლოში არ შესულა არც ერთი საქმე, სადაც მესაკუთრე საკუთრებაზე დაობდა. წარმოგიდგენიათ, რა შესანიშნავი ატმოსფეროა ინვესტორებისთვის. არავინ დაობს არც მიწაზე, არც ბინაზე, არაფერზე. ყველაფერი მარტივადაა. არ მახსოვს ეს როგორ გააკეთა. მას უნდა ჰკითხოთ. მაგრამ მან ეს გააკეთა. მასთან პოლიცია ქრთამს არ იღებდა, რადგან ხელფასი $450 დაუნიშნა. თუმცა ახლა სამწუხაროდ უკვე ნაკლებია, რადგან მათთან ინფლაცია და თუ ასე გაგრძელდა, ისეთივე მდგომარეობა იქნება, როგორიც ჩვენთანაა. იმიტომ, რომ მათი ახალი მთავრობა ანტიკორუფციულ ფილოსოფიას, რომელიც სააკაშვილმა ძალით დანერგა, არ იზიარებს. არ იზიარებს.
მათ მარტივი საკითხი არ ესმის, რომ არც ერთი წესიერი ადამიანი არ წავა. რატომ ყავდა მოადგილეება ძირითადად ისეთი ხალხი, ვინც ბანკში უკვე მილიონები გამოიმუშავა? არავინ დათანხმდება თანამდებობას, რომელიც უკავშირდება ფინანსებს, თუ სახლში კმაყოფილი ცოლი არ დახვდება, რომელიც ეტყვის: „კმადლობ, ვანია ან პეტრო, რომ ხელფასი რომ მომიტანე“. და ახლა ვცხოვრობთ როგორც უკრაინელები. ის კი ღარიბი და გაძვალტყავებული მოდის. ვის ჭირდება ასეთ? კომედი კლაბში არის ძალიან სასაცილო სკეტჩი. ეს დიდებული მოსკოვური შოუა. მოდის გაის ინსპექტორი და თავზე შარავანდედი აქვს. ბავშვი ძონძებშია. ცოლი კი ღამის პერანგში. იმიტომ რომ სხვა ტანსაცმელი არ აქვს. და როცა ცოლმა ჩექნები სთხოვა, ქმარმა იფიქრა და ჩაქუჩი აიღო და ფეხებში დაარტყა. გაუკეთა თაბაშირი, ლამაზად მოჭრა და უთხრა: „აი, ეს არის ჩექნები“. და როცა სახლში სურსათით სავსე ჩანთა მოიტანა, შავი ხიზი, ლალა, ძეხვი, ხორცი, სხვადასხვა დელიკატესები, всякие вкусности пахнущие. И ბავშმა машинуе ძეხს დაცახელი. Зубами вцепился. იმიტომ რომ შიერი იყო. Потому что он ничего не ел. А гаишники могут. პატიოსანი ინსპექტორი იყო ისეთი როგორიც ჩვენთანა უკრაინაში. შვილს უთხრა: „შვილო, ამის ჭამ არ შეიძლება. ეს ჩემი არ არის. ეს ჩემმა თანამშრომელმა, ჩემნაირმა ინსპექტორმა მომცა. უნდა დაუბრუნო. Такой же гаишник, как и я. Мне нужно ему вернуть. А жене разве? Мере цолс утхра. Как сегодня. Зарбудгения. Представляешь? Украинлад ასე ჟღერს. Уявляешь? Зарбудгения დღეს პოსტზე ვიდექი. Да уахлеси Мерседеси მომიახლოვდა. 600 Мерседес биля мене. ძღოლი ღორივით თრალი იყო. პანჯარა ჩამოწია და 1000 ფუნტი მომაწოდა. ცოლმა კი უთხრა: „რა მაგარია, ამ ფულით საემიროებში წავიდოდით“. მარმა შეაწყვეტინა: „რას ამბობ, რას ამბობ? მე ხომ პატიოსანი ინსპექტორი ვარ. იმ დამბალს მართვის უფლება ჩამოვართვი.“ აი ასეთი ამბები. თუ რომელიმე ჩემს გამომწერს ილუზია აქვს, რომ სადმე წმინდანი სასოფლო საბჭოს თავმჯდომარე ან გაის თანამშრომელია, ჯობს ჩემი გვერდი დატოვოთ, რადგან სურელებთან ურთიერთობა არ მინდა. ჭკვიან ხალხს ვეძებ, უკრაინის მომავალს. და როგორ ვფიქრობ, რომ ამ მომავალს დავეხმარო? მოდი ასე მოვიქცეთ: ვინც ჩემთან სიმართლეს და სამართალს ეძებთ და მეუბნება, ჩვენ გვინდა უკრაინისთვის თავი გადავდოთ და სამშობლო წარმატებული და ბედნიერი გავხადოთ, ამ ადამიანებმა ოფიციალური განაცხადი გააკეთოს, რომელსაც YouTube-ით თქვენ გადმოგიგზავნით და ამ კაცთან ინტერვიუ ჩავწეროთ. ამ ინტერვიუს დროს შეგიძლიათ დაუსვათ არაშეურაცხყოფელი კითხვები. ის საკუთარ თავს დაახასიათებს: სად დაიბადა, სად გაიზარდა, რატომ არის პატიოსანი. პატიოსანია და მორჩა. ჩვენ კი მას წნეხში გავატარებ. თუ პატიოსანია, პატიოსნად გამოძრება, მაშინ ნამდვილად გეცოდინებათ, რომ აი, ეს არის თქვენი ჭეშმარიტი სოფ საბჭოს თავმჯდომარე.
აი ეს არის თქვენი ქალაქის მომავალი ხელმძღვანელი. არასდროს მოგპარავთ კარტოფილს და არ გაგიზრდით კომუნალურ გადასახადებს. იმიტომ რომ ის ლეონია კოსმოსთან ინტერვიუზე იყო. ლეონია კოსმოსი, რას არ მოიგონები? ჩავწერე ინტერვიუ, დაუსვი კითხვები და დავრწმუნდი, რომ პატიოსანი ადამიანია და ასეთ ხალხს ვაძლევთ ხმას. ასე გამოჩნდებიან მთავარი მოქმედი პირები, თუნდაც ადგილობრივი მასშტაბით. რაიონის მეთაურები, სასოფლო საბჭოების მეთაურები, ქალაქის მერები, ასეთი იდეების სხვებსაც ჰქონდათ. მაგალითად, კლიჩკომ შექმნა მოძრაობა პატიოსნები. რა პატიოსანი კაცია თვითონ. ვიღაცა სამხელდა, მაგრამ რაღაც ანგარიშებს აქვეყნებდა. თავიდან ეს მუშაობდა, მაგრამ სიმართლე გითხრათ, თავად მის პატიოსნებაში ეჭვი მეპარება. მას შემდეგ, რაც კიევის საბჭოში შევხვდი, მისი არ მჯერა. იმიტომ რომ არც ერთხელ არ ყოფილა ჩემთან. თქვენ როგორც გინდათ, შეგიძლიათ ხმა მისცეთ, ამიტომ არ გეუბნებით, ეს თქვენი საქმეა. დღესდღეობით ის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო კანდიდატია. მაგრამ გარწმუნეთ, ვინც არ უნდა აირჩიოთ, თავზე შარავანდედიც რომ ქონდეს, ეშმაკები ამ შარავანდეც მისი საქმიანობის მესამე დღესვე გაიტაცებენ, რადგან ისეთ კორუფციულ სისტემაში მოხდება, რომლიდანაც შეუძლებელი იქნება გამოსვლა. ვერავით არის შარავანდედი ვერ გაუძლებს ვერც ამ ხელფას და ვერც იმ წესებს, რომელიც პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არსებობს. ამიტომ ასეთი რამ რომ არ მოხდეს, დავიწყოთ უკრაინაში სიმართლისთვის მებრძოლთა არჩევის პროგრამა. ისინი ჩემს არხზე მოვლენ და ჩვენ მათ ინტერვიუ ჩამოვარდნენ. უფლება გაქვთ პირდაპირ ეთერში ნებისმიერი კითხვა დაუსვათ. მოდი დღეიდან ჩემთან მოვიდნენ სოფსაბჭოს თავმჯდომარეები, რაიონის ხელმძღვანელები. იქნებ მათგან კარგი მერები დადგებიან. ყველანი მოვიდნენ და ჩვენ მათ შევამოწმებთ. გვირდებით, რომ ადამიანის ღირსების შემლახავ კითხვებს არ დავუსვამ. მეორე საკითხი. რატომ უნდა გავაკეთო ეს მე და არა სხვა ბლოგერებმა? იმიტომ რომ არ ვაპირებ ჩემი პოპულარობის პოლიტიკურ თანამდებობებში კონვერტირებას. ასეთი იდეა არ მაქვს. გინდა მიჯეროთ, გინდა რა. ჩემს ასაკს მაინც დაუჯერეთ. 20 წელი მაინც უნდა რომ გარდაქმნა უკრაინა, საქართველო ან რომელიმე სხვა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკა შვეიცარიის მსგავს იდეალურ ქვეყნად. ამის რესურსი არ მაქვს. მალე ალბათ მეხსიერებაც დამაკლდება. უკვე მაკლდება, იმიტომ რომ ბიოლოგიური დაბერების პროცესი მიმდინარეობს. არა. კიდევ რატომ? იმიტომ რომ გამომძიებელი ვარ. კიდევ რატომ? იმიტომ რომ მეცნიერებათა კანდიდატი ვარ, რაც კრიმინალისტიკაში. და დისერტაცია იცით რაში დავიცავი? თანამდებობის პირების მიერ ჩადენილი განსაკუთრებით დიდი რაოდენობით სოციალისტური საკუთრების დატაცება. ასეთი საკანდიდატო ყოფილი სესერეკას ისტორიაში და ახლაც ალბათ ხუთია, მაქსიმუმ 10. მე სერიოზული სპეციალისტი ვარ. კიდევ რატომ? იმიტომ რომ უკრაინის დამსახურებული იურისტი ვარ. კიდევ რატომ? იმიტომ რომ მე დამსახურებული, თუ როგორც ქვია, უკრაინის საპატიო პროკურორი ვარ და ამის გამო პენსიაზე 10%-იანი დანამატება აქვს. ლუცენკომ და სხვებმა ჩემზე რამდენი საქმე აღძრეს კუჩმას დროსაც, ეს წოდება კი მაინც ვერ ჩამომართვეს. მაინც საპატიო ვარ. საპატიო. ეს იმას ნიშნავს, რომ დამსახურებები მაქვს.
კარგი გამომძიებელი ვარ. პროკურატურაში ჩემზეც სულ დახასიათებას ვერ გაიგებთ. ვერც იმ ხალხისგან, ვისთანაც მუშაობდი. ვერც სამსახურეობრივი არხებით. იქ კი სერიოზული შემოწმებები იყო. შეგიძლიათ ჩემს მეზობლებს კითხოთ, ჩემს თანამშრომლებს. არასდროს, არავისგან, კაპი კი ქრთამი არ ამიღია. სასმელი კი? ამის შესახებ კიდევ დაგელაპარაკებით. მოკლედ, ვაწყობთ აქციას, ყველანი გემზე ვხვდებით და მივცურავთ ნათელ, კაპიტალისტურ, დემოკრატიულ მომავალში, სადაც ყველა ადამიანი გადასარევად იცხოვრებს. ვიწყებთ სოფლ საბჭოთი. არჩიეთ კანდიდატურა, მე მას მაშინვე YouTube-ზე გამოვიყვან. ან მერები, ან ვინც გინდათ, გარწმუნეთ, არც ერთი მათგანი ჩემთან არ მოვა. ისინი გეტყვიან, რომ მე გიჟი ვარ, ნარკომანი. ამას თქვენ გეტყვიან. და რას უპასუხებთ? ეს თქვენი საქმეა. როგორ დაარწმუნებთ, მაგრამ მერწმუნებთ, არ მოვა. ნებისმიერ რამეს დამაბრალებს, თითქოს რქები მაქვს. და თუნდაც ფოტოა ჩვენო, რომ არ მაქვს რქები. რომ ქონდეს ხომ გამოჩნდებოდა, რავენაირად გაიზრდებოდა. ან ასეთი, თუნდაც მოძრავი, მაგრამ რქები არ მაქვს. რომ მომეხერხა მაინც გამოჩნდებოდა ის ადგილები. რქები არ მაქვს. მოდი ძირფასო, გინდა სოფლ საბჭოს თავმჯდომარე გახდე, გინდა რაიონის ხელმძღვანელი გახდე ან ქალაქის მერი. მოდი. ძია ლეონა გელოდება ჭკვიანი, ინტელიგენტი, პატიოსანი, პატრიოტი ადამიანების არმიასთან ერთად. ენის მიხედვით ხალხს არ ვყოფ. უკრაინულოვანი ხარ? მობრძანდი. რუსულოვანი? მობრძანდი. რუმინული? მობრძანდი. ჯანდაბას, თარჯიმანს ავიყვან. ან კიდევ რომელიმე? ბულგარულოვანი. ან კიდევ რაღაცას გავიგებ. ეს პრობლემა არ არის. პრობლემა პატიოსნებაა. ნუ თუ 40 მილიონ ადამიანში ვერ ვიპოვით ისეთებს, ვინც სწორი გზით წაგიყვანენ. არიან ასეთები. არიან. სხვა საკითხია, რომ პატიოსან ადამიანსაც კი თავიდანვე ამოცანა უნდა დაუსახო. მან საჯარო დაპირება უნდა გასცეს, რომ ხელისუფლების შტოებს განაცალკევებს. ყველაზე მთავარი, რაც ყოფილ ცესერეკაში აკლიათ, არის ის, რომ სასამართლო ხელისუფლება გამოყოფილი არ არის. სასამართლო ხელისუფლებაში კი შედის პროკურატურაც, სამართალდამცავი ორგანოებიც და სასამართლოებიც. ის აღმასრულებელი ხელისუფლებისაგან გამოყოფილი არ არის. არც საპრეზიდენტო, არც საპარლამენტო ხელისუფლებისგან. დამართალია ნაკლებად, მაგრამ არც მინისტრთა კაბინეტის ხელისუფლებისგან. მოსამართლეებს ხომ მაინც ისინი ირჩევენ? ვის ემსახურებიან მოსამართლეები? რა თქმა უნდა, არა ხალხს, არამედ იმათ, ვინც სამსახურში მათ დაწინაურებას ხელს უწყობს. წინააღმდეგ შემთხვევაში იქიდან გამოაგდებენ და მათი კარიერა დასრულდება. მოკლედ, თუ ასეთი პოზიცია თქვენთვის მისაღებია, ამ მიმართვას დავარქმევ, ვეძებთ პატიოსნებს. მაგარია. თუ რომ სხვა იდეა გაგიჩნდებათ, შეგვიძლია სხვანაირად დავარქვათ. გეჟირობით ასე დავარქვევ. ვეძებთ პატიოსნებს. ესენი შეიძლება იყვნენ უცნობი პარტიის ლიდერები, რომლებსაც ტელევიზია არ აჩვენებს. გპირდებით, რომ ვინც ჩვენთან მოვა, მას მინიმუმ 900,000 მაყურებელი ეყოლება. ეს 70,000 არ არის. ბევრად მეტი ადამიანი გნახა. მე ვიცი ეს როგორ გავაკეთო. ასე რომ, ვიწყებთ. ლამაზი სათაური კლიჩკომ უკვე მომპარა. როგორ ამბობდა? სუფთა ხელები თუ რაღაც ასეთ. მაშინ, ჩვენ დავარქვათ სუპერ პატიოსანი.
ეხ სუპერ პატიოსანი. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ახლა გავაგრძელებთ და მოგიყვებით ალკოჰოლიზმზე. იმიტომ რომ ჩვენ მიწარდგენა არ დამიმთავრებია, ზუსტად უნდა იცოდეთ ვისთან გაქვთ საქმე. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერაფერს გასწავლით და თქვენს აღმოჩნდეთ როგორც კარგ ადამიანს. აქ წერენ კეთილი ძია, რა კარგი კაცია, გოგოები ზოგჯერ წერენ რა ლამაზია. არა. ჩემი მთავარი თვისება არის ის ხაზგასმა წმინდა, ჩემი პრინციპულობა. და ღმერთთან ცხოვრება. ხტები არ მაქვს. ნამდვილად ასეა და შარავანდედიც არ მადგას თავზე. ცოდვილი კაცი ვარ. მაგრამ ჩემი ასაკისა და ჩემი ფილოსოფიის გათვალისწინებით ღმერთთან უფრო ახლოს ვარ ვიდრე ბევრი იმადგენი ვინც ამაში გარწმუნებთ. უფრო ახლოს ვარ. მე ვამბობ ღმერთო უშველე უკრაინას. ღმერთო მიშველე მე. გამხადე სულიერად ძლიერი. შენი ერთგული. განწმინდე ჩემი სინდისი. შემინდე ცოდვები. მომეცი სიბრძნე და სულის სიმტკიცე. მაჩუქე რაც შეიძლება მეტი გულწრფელი და ნამდვილი მეგობარი. და ისინი ბედნიერები იყვნენ. მინდა დავეხმარო. გაიგონ სად არის მათი ჭეშმარიტი ბედნიერება. ეს შენშია შემოქმედო. შენში. წარმატებას გისურვებთ მეგობრებო. ახლა ალკოჰოლიზმზე ვისაუბრებთ, ასე რომ არ გამორთოთ. ნახვამდის.